ჩაწოდება ჩაკვეტაძე თამაშობს კარგად, შემდეგ ჩიტიშვილმა გამოიტანა ბურთი და შონიას დარტყმა შორიდან და გაიხსნა. არა, კირკიტაძე იყო ეს ფეხბურთელი, 1-0 დაწინაურდა ლოკომოტივის, შესანიშნავი დარტყმა. გადმოვარდნილ ბურთზე ძალიან ცუდად ითამაშეს ვიტელებმა. ძლიერესი დარტყმა კირკიტაძის შესრულებით. ქავთარაძის კარი. დაიწყო მეორე ტაიმი და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ვით ჯორჯიას მართებს გააქტიურება დღეს წაგება ამ გუნდისთვის და პირველივე შეხება, პირველივე შეტევა დასრულდა გოლით მეორე ტაიმში. ძალიან ცუდად დაიწყო შეხვედრის მეორე ტაიმი ვით ჯორჯიასთვის და ნახოთ განმეორებით. სამურკასოვის ულამაზესი პასი და სიქია ემზადება მოედანზე შემოსასვლელად. გვალია სამურკასოვი, ჩაწოდება, მუშტებითი გერიებს ქავთარაძე, შემდეგ კირკიტაძე და 3-0. თამაშგარე მდგომარეობა არ არის და ანგარიში ხდება 3-0. კირკიტაძის პასი და